ამ პროექტით დათვალისწინებულია პირობებში მაცხოვრებელთა ან უსახსკარო დარჩენილთა საცხოვრებელი ფაქტით უზრუნველყოფის საკრებულოს მიერ დამტკიცებული წესის რეგულებისა და კომისიის მეშვეობით. 50,000 ლარის ოდენობით ომის ვეტერანთა სოციალური დაცვის პროგრამა ფინანსურ მხარდაჭერას. 110,000 ლარის მიზნით სხვადასხვა ორგანიზაციების და ფიზიკური პირების მიერ წარმოდგენილი თანადაფინანსების პროგრამა. 350 კაცი გათვალისწინებული არის 5 მილიონზე მეტი თოფაზე. რო გადავამრავლე 1400 ლარზე მეტი გამოდის თვითო პერსონალს და ეს ხელფასი უფრო მნიშვნელოვანია თუ სოციალური უზრუნველყოფა და ჯანდაცვა. ასე და ამიდან დავიწყოთ. კეთახლები თანაში, მაგრამ მითუმეტეს თუ ეს პრეროგატივაა ჩვენი ბიუჯეტის ერთ-ერთი ძირითადი პუნქტი არის სოციალური უზრუნველყოფა. ცოტა საკმაოდ მაღალი ჩანს, მაგრამ ეს ხელფასები არ არის განგარიშებული ისე, თავშოთ სურვილის შესაბამისად. ხელფასები განგარიშებულია იმ ნორმატივების მიხედვით, ანუ კანონით გათვალისწინებულ პარაგრაფში, რაც ქვეყანაში არის დაწესებული სახელმწიფოებრივი. იყოს ამას განსაზღვრავს კანონი. პარალელურად კანონი განსაზღვრავს ამ მუშაობა სამსახურეებს კატეგორიების მიხედვით. საუბარი კონკრეტულზე ბიუჯეტში არის. ყველაზე ცუდი რაც ბიუჯეტში მე არ მომწონს, ეს არის ის, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული განხრა, რაც არის ჯანდაცვა და სოციალური უზრუნველყოფა, შეადგენს თანხობრივად შეადგენს ბიუჯეტის მხოლოდ და მხოლოდ 8%. 2.9 მილიონი. როდესაც მერიის თანამშრომლების ხელფასი მაგალითად რო ავიღოთ, 5 მილიონზე მეტი თითქმის ორჯერ მეტი თანხაა ჩადებული ბიუჯეტში. მართლა გაუგებარია ჩემთვის ამ დაავადების კონი ორი ბავშვის დაფინანსების განახლებების ლოგიკას ვერ ხედავ და ეს საკვები არის სპეციფიკური და ღირს ძალიან დიდი თანხა, მაშინ ძალიან დაშა ოჯახმაც უყალამეთა ძალიან დაშა აღმოჩნდა რომ ეს თანხა შეადგენდა ბაუჟზე ფეში 600 ლარს. რაშია საშუალებაც არის იმ ფარგლებში ვწდილობთ რომ მაქსიმალურად იყოს ესე ვთქვათ განაწილებული ისე როგორც არის სამართლიანი. მე მქონდა შენიშვნები სხვადასხვა თემებზე კონკრეტულად მქონდა შეკითხვები უფასო სასადილოს ბენეფიციარების გაზრდაზე, რაზეც კვირდებიან რომ გაიზრდება, მქონდა შეკითხვები რაციონის გაზრდაზე, რა კვირდებიან რომ გაიზრდება და მქონდა ერთი ესე ვთქვათ კონკრეტული შენიშვნა კონკრეტულ დაავადებაზე დაფინანსების შემცირების, რაც აიყო კატეგორიულად მიუღებელი ჩემთვის როგორც ფინანსების კომპონენტშიც ჩვენ გვაკეთებული გადახდის უნარო კატეგორიაზე მხოლოდ. ანუ ეს არ იქნება ფუფუნების საგანი. სასადილოში მაგრამ დღეისათვის მსგავსი არ ყოფილა. რაც შეეხება თანხას, ჩადებული არის მეტივინე მიყო. ფუფუნება აბავშვის ბავშვები ამ საკვების გარეშე პრაქტიკულად განწირულები არიან და ძალიან ხო ან ბავშვები ჩვენ იმიტომ ვართ აქ ჩვენი რეკომენდაციები. კი ბატონო, ჩვენ ვცდილობთ მოვიცვათ მომავალ 2018 წელს სამივე სფერო, ეს იქნება პროფილაქტიკა, ეს იქნება მკურნალობის კომპონენტი და რა თქმა უნდა სოციალური პირობების გაუმჯობესების კომპონენტი და ყველა მიმართულებით მაქსიმალურად გავთვალისწინეთ ის საჭიროებები, რის წინაშე დგას ჩვენი მუნიციპალიტეტი. არის ახალი პროგრამები, რომელიც მიმართული იქნება დაავადების პრევენციისკენ, ასევე იქნება მიმართული სოციალური მდგომარეობის მკვეთრი გაუმჯობესებისკენ. ფინანსები საუბარია რომ და უჩინო. ფინანსები ფინანსები და გასაგებია. ესე იგი ორი ფინანსი.